მაგრობი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თქვენ პირადობის რაიონი, ქალაქი. თქვენი ოჯახის წევრი, რომელიც საუბრობ. შეგიძლიათ შეახსოთ, შეგიძლიათ ენერგიული თუ ხარ. შეუძლიათ ასთორმეტის დეპარტამენტმა დანერგა ახალი სერვისი, რომელიც განკუთვნილია მხოლოდ ქრუ დასმენა დაქვეითებული პირებისთვის და გადაუდებელ შემთხვევებში მათ ექნებათ შესაძლებლობა დაუკავშირდნენ ასთორმეტს, როგორც SMS-ით, ისე ვიდეოს არის საშუალები. სამაყვა ის ფაქტი, რომ საქართველო არის მეოთხე ქვეყანა, სადაც ეს ორივე სერვისი არის დანერგილი. და აღნიშნულთან დაკავშირებით დაუწყეთ რეგიონალური პრეზენტაციები, რათა მიმოხდეს საზოგადოების ინფორმირებულობის დონის დამახლება. უთა საზოგადოება ზოგადად მოკლებული იყო აი ამ ასეთი ტიპის კომუნიკაციას და ეს პროექტი თავის მხრივ შეუწყობს ყუდასმენა დაქვეითებულებს საზოგადოებაში სრულფასოვან ინტეგრაციასა და მათი დამოუკიდებლობის ხარისხის ზრდას. მისასალმებელია და ამაყივა, რომ ჩვენი ქვეყანა მეოთხე ევროპის ქვეყნებს შორის, რომელმაც დანერგა მსგავსი ტიპის სერვისები. მე როგორც ყუდასმენა დაქვეითებულ ბავშვთა სკოლის დირექტორი, ჩემი მხრივ შეუწყობ ჩვენს თითოეულ მოსწავლეს, რომ დარეგისტრირდნენ ამ საიტზე და მხოლოდ გადაუდებელი შემთხვევის დროს გამოიყენონ აღნიშნული სერვისი, ასევე გაავრცელონ ინფორმაცია თავიანთ ახლობლებში.